საგანგებო სიტუაციების მართვის ცენტრმა 112 დღეს ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილ ღონისძიებას უმასპინძლა. 112 სეზონში მოწვეული ბავშვებისთვის და სტუმრებისთვის სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართა. ბავშვებმა 112 ტერიტორია ფერადი ცარცებით მოხატეს, მონაწილეობა მიიღეს სხვადასხვა კონკურსებში, გახალისნული სახის მოხატვით და დაათვალიერეს სახანძრო სამაშველო და საპატრულო მანქანები. სტუმრებს სამახსოვროდ 112-ის ლოგოტიპია მისულენირები გადაეცათ. ხარი 112-ში მოვედით და აქ ზღაპრის გმირები არიან და სახანძრო საპატრულო შეიძლება დავაცვალე და ძალიან მომეწონა. ჩვენ დღეს მოვიწვიეთ ჩვენ თანამშრომელთა შვილები გარეშე სტუმრის ბავშვები. მათ ვაჩვენეთ როგორ მუშაობს 112, როგორ ხდება ზარების შემოსვლა, ასევე დაავთვალიერებთ სახანძრო საპატრულო სასწრაფო მანქანები. მე მინდა რომ ყველა ბავშვმა, ყველა მოქალაქე მიცოდეს, რომ მთლიანად 112 შინაგან საქმეთა სამინისტრო იცავს მათ უსაფრთხოებას.